მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენ ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი თემატური ტაროს თემატური გაშლები და პირდაპირი ჩართვები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ მე თქვენ ხუთშაბათი დღის პროგნოზი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება სწორედ თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რასაც ახლა გაიგებთ. თქვენ წინაშია ლენორმანი. Და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს თქვენთვის ხუთშაბათი დღისთვის. ნახოთ. ორი ვარიანტი. პირველი ვარიანტისთვის ნახოთ ჯერ. პირადი ურთიერთობა. ხვა. ხვალარა. Ну ხუთშაბათ დღეს დორო ვიდეო იწერება წინასწარ და პრემიერა შედგება ხვალ დილით. ხუთშაბათი დღის პროგნოზი. ხუთშაბათი დღის პროგნოზი. ზოგადად როგორ ხედავს ხუთშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ. ხუთშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის აქ ჩანს პატარა თაგუნიები, რომელიც ერთგვარი გაფრთხილებაა თქვენთვის. რო ფრთხილად იყოთ, რამე არ დაკარგოთ. ან შეიძლება მეორე ვარიანტიც იყოს. ვინმე ნერვები არ მოგიშალოთ და ცუდ ხასიათზე არ დაგაყენოთ. შეიძლება ენერგო ვამპირიც იყოს თქვენ ცხოვრებაში ვიღაც, ვინც ნერვებს მოგიშლით და უშვათ. ეს არის ხვალინდელი დღის გაფრთხილება. აბა ვნახოთ, მეორე არკანიც დავსვათ იქვე გვერდით. ეს მშვიდობიანად გადის თქვენგან, ეს სიტუაცია ხუთშაბათ დღეს. რაღაცა სიტუაცია იქნება, რაღაცა დანაკარგივით, რაღაცა დანაკარგივით. შეიძლება ადამიანთან განშორება იყოს, ან შეიძლება ფინანსური დანაკარგი იყოს. მოკლედ, ხვალინდელი დღე პირველი ვარიანტისთვის იქნება რაღაცასთან დაშორება, რაღაცის მოშორება, რაღაცისგან გასვლა. აი ასეთი ინფორმაცია. აი ნახეთ, ორი არკანი ამოვიდა, აი ასეთი. შემდეგ ნახოთ ახლა ცალკეული თემებისთვის პირადი ურთიერთობა. როგორ ჩანს, როგორ ხედავს ლენორმანი პირად ურთიერთობას ხუთშაბათი დღისთვის? ხუთშაბათი დღისთვის როგორ ხედავს პირად ურთიერთობას? ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობას. ნახოთ აბა პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. ინფორმაცია, დაფარული ინფორმაცია. ნახოთ აბა პირადი ურთიერთობა. რას მალავს ეს ინფორმაცია, რა არის? რა არის ეს? ანუ ცელი ამოვიდა, ცელი ძალიან კარგად ვიცით, რასაც ნიშნავს. პირველი ვარიანტი. ხომ გახსოვთ ზოგადად, ესე იგი, ამის წინ რაც ამოვიდა, გზების გაყოფა და რაღაცის მოშორება თავიდან. აი ეს არის იმის გაგრძელება, როგორც ეტყობა, ეს ეხება პირად ურთიერთობას. ჩემოკარგებო, ეს არის საჯარო გაშლა. არ არის აუცილებელი, რომ ეს იმდენივე ადამიანზე რეზონირდეს, რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ჩემი არხი. ხომ გესმით? თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება აი ეს სიტუაცია. მოკლედ, აქ ჩანს რაღაცა სიტუაცია, რომელი რაღაცა მოვლენა, რაღაცა შეიძლება პიროვნებასაც ეხებოდეს ეს, ვინც გადის თქვენი ცხოვრებიდან. აბა ვნახოთ. აი ნახეთ. და გამაფრთხილებელი არკანი. გამაფრთხილებელი არკანი, ვინც გადის თქვენი ცხოვრებიდან. ხუთშაბათ დღეს. ნუ ეხლა რა გავაგზელო ეხლა ამაზე, არ ვიცი. მაშინ ეს იქნება უკვე პერსონალური გაშლა, ისე ძალიან საინტერესო იქნებოდა. შემდეგ კარიერა, ფინანსები, საქმიანობა. კარიერა, ფინანსების საქმიანობა. იმედია მეორე ვარიანტში კარგი ინფორმაცია ამოვა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ესე იგი, ფინანსები, კარიერა,
საქმიანობა, სამსახური, აბა ვნახოთ. კარიერა, ფინანსები, სამსახური. კარიერა, ფინანსები, სამსახური. პირველი ვარიანტისთვის, აქ არის რაღაცა გამაფრთხილებელი არკანი. პირველი ვარიანტის გამაფრთხილებელი არკანი კარიერა ფინანსებთან და საქმიანობასთან დაკავშირებით. ხო. აი აქ ენდეთ თქვენს მეგობარს, ის არ გიღალატებთ. ის არ გიღალატებთ, თუმცა იცით რა არის, ეხლა ისეთი მძიმე პერიოდი გაქვთ თქვენ. პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ მე, პირველ ვარიანტზე. ეხლა ვიღაცას მიესადაგება ეს ინფორმაცია და ვიღაცაზე რეზონირდება. ჩემო კარგო, თქვენ გაქვთ ეხლა მძიმე პერიოდი. ეს არის ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის. გესმით? მთავარია ჯანმრთელად იყოთ, ყველაფერი კარგად იქნება. გადაიბლის ეს. გადაიბლის ეს ნეგატიური ველი, ენერგოინფორმაციული ველი, აუცილებლად გადაიბლის. და აბა მოდით ვნახოთ, როცა გადაივლის, აი მერე რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რა სინათლე, რა პოზიტივი, აბა ვნახოთ. ისევ დაფარულია ინფორმაცია, ვნახოთ აბა რისი თქმა უნდა ამ ინფორმაციას. აი ნახეთ და გამოჩნდა ნათელი, სინათლე, გზა, გასაღები, რომელიც თქვენს ხელთაა. გესმით? თქვენს ხელთაა, თქვენ იცით, როგორ გამოხვიდეთ სინათლეზე. თქვენ იცით, თქვენ თავს რომ შეეკითხოთ, აი როგორ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან, თქვენ უკვე გეცოდინებათ პასუხი. ასე რომ აქაც ჩანს სინათლე, გზა, რომელიც იქნება, აი როგორც იტყვიან ხოლმე, გვირაბის ბოლოს ნათელი გამოჩნდაო. აი ისეთი რაღაცაა. თქვენ გაქვთ ეხლა ძიმე პერიოდი. შეიძლება ეს პერიოდი უკვე, აი რო იტყვიან, მიდის წარსულში და უკვე ჩანს ეს სინათლე. შეიძლება ესეც იყოს. მოკლედ, აი აქ გამოჩნდა ესეთი რაღაცა, ხუთშაბათი დღის პროგნოზი და ხუთშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანი კარიერას, ფინანსებს, სამსახურს და საქმიანობას. შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა, ხალხთან დამოკიდებულება, შეიძლება ოჯახის წევრებიც მოიაზრებოდნენ ამასთან დაკავშირებით, შეიძლება სამსახურში თანამშრომლები, ამხანაგები, მეგობრები. საზოგადოება ზოგადად, როგორ არის საზოგადოება თქვენთან მიმართებაში და თქვენ როგორ ხართ მათ მიმართ. ნახოთ აბა. ხუთშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს, აი ჩემო კარგო. საუბრები, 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 საუბრები. თქვენზე საუბრობენ. მე არ ვიცი რა გქვთ თქვენზე საუბარი, მოკლედ აი მიმდინარე მოვლენებზე, რაც ხდება ეხლა თქვენს ცხოვრებაში, სავარაუდოდ, სავარაუდოდ ამაზე საუბრობენ. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი, ნახეთ, აი ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებაც გამოჩნდა. აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით დიდი კმაყოფილება, ბედნიერება, რაც პირდაპირ კომპენსაციას ახდენს აი იმ მდგომარეობისა, რაც თქვენ ამოგივიდათ პირად ურთიერთობაში. გესმით? პირად ურთიერთობაში. პირად ურთიერთობაში, როგორც მახსოვს, სიმძიმე ჩანდა ვარიანტში. ხო, შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ, აბა, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა როგორი იქნება ხუთშაბათი დღის გადასახედიდან ხუთშაბათ დღისთვის? ხუთშაბათი დღისთვის თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა ძალიან კარგი, ენერგიულად ხართ, შემართებით ხართ, ჩანს აგრეთვე გზაც და ეს ნიშნავს, რომ გამოსავალი ჩანს ამ ნებისმიერი სიტუაციიდან თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ამ აი ამ პრობლემებიდან ძალიან კარგად გამოხვალთ, ასე ვთქვათ, გამოძვრებით ყველა ვარიანტში. აი ნახეთ, თქვენ დაგეხმარებიან, თქვენი ახლობლები, თქვენი მეგობრები, აი შინაურები, კეთილი ადამიანები, ვინც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ, კეთილისმყოფელი ადამიანები, გესმით? თქვენს გვერდით დგანან. არაფრის არ შეგეშინდეთ. აი ეს ორი არკანი, რომელიც რო იტყვიან, აი ინფორმაციულად, ენერგოინფორმაციულ დონეზე თქვენ გაგიწევთ კურირებას ხუთშაბათ დღეს. და არა მარტო ხუთშაბათ დღეს, ხუთშაბათ დღეს ცდება და მერე შეიძლება გაგრძელდეს ეს ამბები. შემდეგ შემდეგ რა დაგვრჩა? ხო, ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ ხუთშაბათი დღისთვის. რასაც თქვენ გეგმავთ ხუთშაბათი დღისთვის, ნახოთ აბა.
Razat can get mat huchabatit, Christi Shelbez, Rosheque, Drashil by Ros, Razas Sassamatos, Gadat Quet Ilebis Mireba, Shelby Ros Razas Samsa Hushim, Gasau Breba, above Nahot, Rogot Ari Marteba Huchabat, Tres, Ice Quella Perry. Above Nahot. Nahit, that's a sebulebus and like a shirable sahemtipo structure as an arata, sakme gagt quen, huchabat dress, da telem shidobian at gadats deba, ice rahats at quenichana picrim. Shaliba is arico sahemtipo structura, ubrot argat chivis is quenichana picrim magazine, kma minta. I set yaris, Huchabatit red, Quentan in Martebashin. Meore variantim. Above Nahot, Huchabat dress, Rogorhedas, Meore variant is twist, Huchabat dress, Rogorhedas, Lenormani, Zogadat Rogorhedas, above Nahot, Huchabat dress, Meore variant is twist. Oh, Ramagaria. Pirda piramovida finansurit armateba. Above Nahot. Taramato finansurit armateba. Esarizalian zetic argit armatebuli argani. Nahotiha pira durtier toba. Rogor hedas, Lenormani pira durtier tobas. Pira durtier tobas, Rogor hedas, Huchabati tris, twis, meore variantis twis. Meore variant is twist to go head of spira do tier to bus. Chemok argona head. Quendres heart marto. Esari meore variant. Quendres heart marto. Dam I usrapesat, zalian moklet roshit quen, quenta, twins horbashi gachin deba, pirovneba. Da I am pirovnebishemuslat, quens horbashi da. Am pirovnebishemuslasan ertat. Ragaz I natelishemo at it cost quens horbashi, I nahet. Pirovnebis shemustvat kven tskhovrebashi da amastan ertat ragatsa sinatle ragatsa gza gaixsneba titkos gza bedniyerebisaken es ari meore varianti romelits ekheba pirat urtiertobas ai nakhet sasaule bedniyeri karti da sasauli kargi tsarmatebuli karti pirat rat shekheba pirat urtiertobas. Above Nahot, a carrierashi, a carrier sendak of Shiri betra informatia of countries Lenormans, Nahotaba, Sakmionovas and Finansip and carrier sendak of Shiri bit Sakmionovas and Finansip and a carrier sendak of Shiri bit above Nahot, Huchabati tre, carrier sendak of Shiri bit Aman Ashigashinot, Shemokarkov Nahot, Rastanaris, Dak of Shiri bully. Rastan არის დაკავშირებული გამაფრთხილებელი არკანები ამოდის რაც შეეხება ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს, სამსახურს. გამაფრთხილებელი არკანები და ეს ყველაფერი გადის და აი ნახეთ, მის ნაცვლად შემოდის აი ესეთი ყოველმხრივი, მრავალმხრივი წარმატება. მრავალმხრივი შემოსავლები, სხვადასხვა მიმართულებით, პატარ-პატარა, მაგრამ ერთ მთლიანობაში მშვენიერი შემოსავალი გექნებათ. ესე იგი, შევთანხმდით ასე, ხუთშაბათ დღეს ჩანს აი ასეთი აღარ გაჩვენებთ ახლა აი ამ ორ რაღაცა არკანს, ნუ ამას გაჩვენებთ. Ეს არის გამაფრთხილებელი არკანი, რომელიც ესე იგი ერთგვარი რაღაც განსაცდელის პერიოდი ქონდათ თუ გაქვთ ახლა კარიერის მიმართულებით და სამსახურის და ფინანსების მიმართულებით, რომელიც გადის, გესმით? Გადის და აი ამასთან დაკავშირებით თქვენ გეხმარებათ რომ აი ამ მოგქაჩოთ, აი ამ ფინანსური გაჭირვება კი არ არის ეს გაჭირვება, ნუ ანუ რაღაც ისეთი სიტუაცია, ამაში დაგეხმარებათ ქალბატონი, თითქოს რაღაცა ესე ჩანს ქალბატონი და აი ნახეთ ჩანს წარმატება, თითქოს რაღაცა დასაქმებას ავით ჩანს, თითქოს რაღაცა გამართლება ჩანს და ეს გამართლება მოდის ქალბატონიდან. Შეიძლება გასაუბრება ჩაიბაროს ქალბატონმა,
შეიძლება აი ესეთი, მაგრამ ქალბატონი ჩანს, გესმით, ქალბატონი. Და აი წარმატება ფინანსებში. Შეიძლება რაღაც ახალი სამსახური გამოჩდეს ქალბატონის ქალბატონიდან. Კარგით, შემდეგ. Შემდეგ სოციუმში როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ხუთშაბათ დღეს? აბა ვნახოთ. ხუთშაბათ დღეს როგორ იგრძნობთ თავს სოციუმში? Ხალხთან ურთიერთობა, ოჯახის წევრებთან ურთიერთობა, თანამშრომლები, მეგობრები, ამხანაგები და ზოგადად თუნდაც Facebook-ი, თუნდაც სოციალური ქსელები, ხო? Ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს ხუთშაბათი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი. Ხუთშაბათი დღე. Ცოტა რაღაცა პრობლემური დღე არის, თითქოს თქვენც არ ახართ ხასიათზე, რომ მაინც და მაინც კონდეთ კონტაქტი. მაგრამ ნახეთ ეს ორი არკანი ერთმანეთს ანეიტრალებს, აი ნახეთ. ეს ყველაფერი, ანუ რაც გამოჩნდა ფინანსებში, კარიერაში და ბიზნესში, ხო, დაკავშირებულია აი ამასთან. Ай ам проблемастан, ай ეს რაღაცა ბარიერთან, რომელსაც თქვენ გადალახავთ ძალიან მშვიდობიანად, ай რომელიც არის დაკავშირებული პირდაპირ ემოციებთან. Аба ვნახოთ. Ай ნახეთ, მეგობრული ურთიერთობა აღდგება, და მოდიხართ ხასიათზე და ეს პირდაპირ დაკავშირებულია თქვენს ბუძესთან, ოჯახთან და აი პირად ურთიერთობებზედაც აისახება ეს თქვენი გუნება განწყობილება, რომელიც გქონდათ თქვენ ფინანსური მიმართულებით. Ანუ რითი თქმა მინდა, გამონათება ჩანს, გესმით? Გამონათება ყოველი მიმართულებით. Პირად ურთიერთობაში, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, სავარაუდოდ აქ ჩანს ახალი სამსახური და აი ნახეთ, აი ეს ახალი, აი რაღაცა სიახლე, რაღაც გამარჯვება. ეს ხუთშაბათი დღე. Ხო, აი ასეთი იყო ჩემოკარგებო ხუთშაბათ დღის პროგნოზი ლენორმანისგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შვენიერ ინფორმაციაში. Ну, თლად უნიკალური არ იყო, მაგრამ გამოსავალი რომ კარგი იყო და კარგი ჩანდა, ეს უკვე კარგია. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ მადლიერების ნიშანზე და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის და განვითარებისთვის. Агретве შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, რაც ვიდეოს ქვემოთაც არის ეს ყველაფერი ინფორმაცია. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენთვის პერსონალურად. Თქვენს მიერ მომზადებულ, შემზადებულ და მოფიქრებული შეკითხების საფუძველზე ეს იქნება პერსონალური გაშლა. Აი ესეთნაირად შემოკარგებო დღევანდელი ლენორმანის გაშლა ასეთნაირად ამოიწურა და თქვენ მოგაწოდეთ ხუთშაბათი დღის პროგნოზი: პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა და ჩანაფიქრი. Ай მე ჩანაფიქრი მოგაწოდეთ ჩანაფიქრზე. Მე მგონი არა, ჩანაფიქრი არა, არა, ჩანა ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი არა, არ მითქვამს არაფერი მეორე ვარიანტში, უკაცრავად, უკაცრავად. ესე იგი მეორე ვარიანტში ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი. ესე იგი მე გავჩერდი სოციუმზე და დამავიწყდა ჩანაფიქრი. კი ბატონო, ხუთშაბათი დღისთვის რა ჩანაფიქრსაც ფიქრობთ? აი დიალოგი იქნება თუ რაც იქნება, აბა ნახოთ ხუთშაბათი დღისთვის. ნახეთ, პირდაპირ ამოვიდა პარტნიორი, მამაკაცი და როგორც ჩანს, ამ მამაკაცთან არის ჩანაფიქრი რაღაც. რაღაცა შეხვედრა, რაღაც სტაბილური ურთიერთობა, თითქოს განახლება და ამაზე საუბარი. Намдулат диалоги ჩანს და შეხვედრა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Შეიძლება სოციუმში იყოს ეს საუბარი და ესეთი მიწერმოწერა, მაგრამ ჩანს. Ხო, აი ესეთი იყო მოკლედ. აი ესეთი იყო შემოკარგებო და ასეთნაირად დაგემშვიდობებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.